იმ კაცს რა ქვია სათვალებრივო ესე დიდი ბეჭდები რო აქვს რაღაც ძალიან რო გულანძღავს. არა, ძალიან რო გულანძღავს. რეზო ამაშუქელი. ხო. აი ნახავდი კესარი აბრამიძის და რეზო ამაშუქელის სექსს. დოდოები ორგაზმის დროს რას ამბობენ, როგორ ფიქრობ? ან რას აკეთებენ? აი, წარმოიდგინე მაგის იმიტაციაც მაქვს გაკეთებული. დოდოები უცბად ორგაზმის დროს წარმოუდგენია რაღაცა. აი იმდენად არაადეკვატურ მდგომარეობაში მყოფები და რაღაცა უცბად თბა გაშლილი და ეს რაღაც და ანუ რაღაცა თან რომ აი სულ თქვა რო უჭით ორგაზმის დროს რაღაცა და თან რო განიცდიან და თან რო ინიამებენ რაღაც აქედან და როგორი კარგი ყოფილხარ. ბატონო რევაზ, გეწევთ მძიმე კაცთან. მოდით, ვილაპარაკოთ და შემდეგ ცოტა წავზეირნოთ. მოდი, მოდი.